ჩაგვერთმე ლაშა მოგესალმებით ყველას და რაშას გულ შემატკირებს სალომე. და თელს იმერეთს დიდი მადლობა, თელს საქართველოს უზრუნო ჩემს უყერას. ძალიან კარგი. გაეშურე სენისკენ სალომე. მისი ნომერი 3005. ერთი კარგი იმერული სიმღერა კესარია. სალომე ბაკურაძის და ლაშარის შესრულებით. სალომე 3005 შეხვდეთ. Tam da ureket da da umesijet, ez auzilebeli ya. Arra çe ule brevi xar salobe. Abak txot, biçe bu, he, vasiko. Çemistana da çadruli, turme gekad beçabe. Chemistana da chadrulit